სულ მალე მივიღებთ ახალ სუნამოებს. გვექნება ძალიან ბევრი ახალი არომატი, როგორც ყოველთვის, ამ შემთხვევაში კი ვისაუბრებ არაბულ სუნამოებზე. და დავიწყოთ. Armaf Club de Nuit Intense Man 200 მილიგრამიანი eau de parfum ვერსია გვექნება. ამჟამად გვაქვს მხოლოდ 105 მილიგრამიანი. ესეც რა თქმა უნდა გავს Creed Aventus. ოღონდ eau de parfum ვერსია ოდნავ უფრო რბილია ვიდრე EDT. Armaf-ში ასევე გვექნება Odyssey Homme საკმაოდ ორიგინალური დიზაინით, რომელიც გავს Tom Ford Noir Extreme საკმაოდ. Lattafa Amber Al Oud Intense Oud-იც გვექნება, რომელიც გავს Margiela-ს By the Fireplace, ფასი როგორც ადრე ისე ახლა. Lattafa Asad Bourbon-ი გვექნება, ასევე გვექნება Lattafa-ს Bayani, რომელიც გავს Louis Vuitton-ის Ombre Nomade-ს, Tiziana Terenzi-ს კირკეს მიმსგავსებული არომატიც გვექნება Lattafa Confidential Private Gold. Confidential Platinum-ი კი რაოდენობაში რა თქმა უნდა გვექნება Lattafa Maahir Legacy, რომელიც გავს Parfums de Marly სედლის და ასევე გვექნება Afna 9 PM Rebel-ი.